თბილისში ბინაში 24 წლის გოგოს ცხედარი იპოვეს. გავრცელებული ინფორმაციით ის მარნეულის მუნიციპალიტეტიდან და თბილისში სასწავლებლად იყო ჩამოსული. მომხდარის გარემოებები უცნობია, გამოძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო. ცხვირს არავის არსად არ ჩავაყოფინებთ, გარედან დანიშნული პატრიარქი არ გვეყოლება. მთავარეპისკოპოსი იაკობი პატრიარქის არჩევნებში ჩარევაზე საუბრობს და ამბობს, რომ ილუზიები ყველამ უნდა დაივიწყოს. აქეთ გიკარნახებთ რა გააკეთოთ და რა არა ყველას, ვინც ჩარევას დააპირებთ, თქვა საკვირაო ქადაგების დროს ბოდბელმა მთავარეპისკოპოსმა. ლიეტუვამ და ლატვიამ სლოვაკეთის პრემიერს 9 მაისს მოსკოვში ჩასასვლელად საკუთარი საჰაერო სივრცის გამოყენება აუკრძალეს. პუტინის სამხედრო აღლუმზე დასასწრებად რობერტ ფიცოს ალტერნატიული მარშრუტის ძებნა მოუწევს. ბალტიისპირეთის ქვეყნებმა ფიცოს თვითმფრინავისთვის ცა შარშანაც ჩაკეტეს, რის გამოც ის მოსკოვში შემოვლითი უფრო გრძელი გზით გაფრინდა. რუსეთისთვის სანქციების შემსუბუქება და რუსული ნავთობისთვის გადახდილი ყოველი დოლარი ომის დაფინანსება, აცხადებს უკრაინის პრეზიდენტი. მისი თქმით, ჩრდილოვანი ფლოტის 100-ზე მეტი ტანკერი 12 მილიონ ტონაზე მეტი ნავთობით ახლა ზღვაშია და სანქციების შემსუბუქების წყალობით 10 მილიარდ დოლარს გამოიმუშავებს. ეს თანხა კი უკრაინაზე ახალი დარტყმებისთვის გამოიყენება.